გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვარ გიორგი დანელია, თქვენ უყურებთ ჩემს ويكენდის ვლოგს. დღეს ესეთი თავისუფალი დღე ამოვაგდეთ საღამომდე და ალბათ მოსკეთა შემოვედით უკვე მე კირა და თეო. ეხლა კი მივდივართ თბილისის მოლში და ვაპირებ რომ კირა მივიყვანოთ კონტაქტურ ზოოპარკში. Ну, ქალაქის ბავშვები მოიხსენებათ ეხლა. Რა ხდება და როგორ ხდება, მივხედავთ ისე რომ მე სოფელში გავიზარდე. Ну, ვიცი, ხედავ აგერ რომ საერთოდ რა ბეტონის გარდა არაფერი არ აქვს ბავშვის ნანახი. შესაბამისად, ალბათ კარგი ემოციები ექნება რაღაც ცხოველების და რაღაცა ცხოველებთან კონტაქტის და რაღაცა რეალური უშუალო ურთიერთობის შემდეგ. Там პლუს მეც არ ვარ ნაყოფი და მაგრამ მაინტერესებს ეი ნოტი. ძალიან მაგრამ მაინტერესებს. შესაბამისად, ნახოთ. Мама. მაგესალმა. Кай гайд. Кира. Кира. Hello. Hi. Кира. Мама. Алгат. Кай гайд. ეს რა დღეშია? რატო არ ჯდება თავის ადგილას? რა თქმა უნდა, არც ერთ ბავშვს არ უყვარს თავის ადგილას დაჟდომა, მაგრამ აუცილებელია. ამიტომ შეგვიძლია ჩაჭდეს. რაც ყველაზე მთავარია, მარტო ები არ მივდივართ და გზად შევხვდებით კრისტის, ლევანის და ნიტას და ერთად გავისეირნებთ. მე ძალიან მიხარია კირასი, არ ვიცი, ალბათ ჯერ არ იცის რომ მივდივართ და ვერც ხდება, მაგრამ მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ დიდი ხანია ვიცი რომ არსებობს და არ ყოფილა. შენ რა სიტყვი? ა? იტყვი რა მეს? კირა. ამ ეტაპზე კირამ კომენტარს არ გავაკეთებო და ადგილზე ვნახავ რა იქნებაო და იმის მიხედვით გავაკეთებ კომენტარს. მე რაღაცა 200-ოვანი საუბარი როარ გამომივიდეს. არ ვიცეკლავს? ვიცეკლავს. რაცაში ხარე? დაქია? ბონი. ეს ნახე, ეს ნახე. ხო არ იმას მოიფერო, შეიძლება? მიდი. ой. აი, ცოცხალი ზოოპარკი ახლა. არ მოგწონს. მეც პირველად ვარ კირაც და დანარჩენი ყველა ნაყოფია ბონი. ой, მე სუაჭა. ой, დედა. სუაჭა მე? ყველა ამას საჭა მე, დედა. აი, მე. ხო ცოტა ვაჭამოთ ყველას, კარგი? სორი. მოვიზ გოჭია სავარაუდოდ. ნახე ხა ქათამი გაეკიდება. რა მე დააჭერნე ხელს რო აჭამოს. ნახე мама, ნახე. ეი мама, აქ რა ხდება? კირას ემოციები просто ალბათ შოქშია ხა. ხე ვარ გადაგიხდეს ბავშვი. აა ქათა მიჭერავს. აბა რა დაიწყო. ნახე მოდის, მოდის. მე გამიკვირდა რო შეჭამა. აწენ თავზე. მიტანი. და შემოდი ყველა შევამოწია. აა, ბალას ერთად წავა. აა, ბამა. ბამა, დიდი ძე, სკვითელი მოგეწონა? ეს ასევითაა. ნახე, мама. ეს ხაინა. კირა. ნახე. აი. ხეთ გამოგიწესე. ვიღა ხატაო. უნდა დაიჭირო. ა, თუმცა. როგორისა? აა, ძალიან შეგზნება. არა, რა და სასიამოვნო. არა. დაიცა? რა, თუმცა მეკონა, რა ძალიან შევიკითხა. კი, კი. ამ სიახედან რა თუ შეიძლება. სივი არის ზოგადად, მაგრამ ამ თავის ტემპერატურა. აა, ბიჭო. ხაცოდეა. ხატაო. ძალიან არ მსიამოვნებს. მოიწერას მომხედა, მიდი შენც გავაკეთე. თეონა, ბავშ არ მოგიდო ეს ხელები. აუხსნა თეონა, გაუშვი ხელი და დადება. მე მინდა, მეც მინდა. შენც. თეონა. რა რა ხჭიშ რა გაცანდა საერთოდ? ჩემ ცოლზე წარმოძგენა შემეცვალა. დედა რა საკეთებს?
გიშინია? აი რა, ეგ არის მაგარი რომ მოძრაობს. სადა იქნება მომეწონოს? კირას მოწონს ზანე ნოტები და მე მგავს გემონებაში აშკარად ბავშვი. ამას შეძინა? ინუტები მოგიწონა შენ? ჰმ? მოგიწონა ინუტები? რაო? რაო მამა? თევნა, წადი ხელი დაიბანე, ბავშვი დაიჭირე. რა რბილი ის მამა შეეხე შენც? კი. როგორ არ მოუჭირო მამა? არ მოუჭირო. აი შეკვდა. ნახე რა საყო. მოეფერე, მიდი მოეფერე. ეს უჭერს და რა ხო? მე ვარ. გააპუჭები ეს უბრალოდ. ცოტა. ისე. ყველას кайფი გადასავალი შენ გახდომი. ექსტრემალურ სიტუაციებში ვარ. კირა რო აიყარა რა ქანა ნიტა მიეჭერა მე კირა მე დამღალა და ეხლა ვარ ორივე არის. აი. კირა დედამისმა მიაკოვა იმიტომ რომ გველებს მოეფერა და ეხლა წავიდა ხელი დასაბანა. ნახე როგორ წფედია. ძინაინი პატალები მამა. მოკლედ კირას ეძინება ძალიან. ვერ გავთვალეთ ის რომ გამოძინებული წამოვიყვანა და ამიტომ ცოტა არიყოს და მოთენთილია. კაგა ის მომწიხარო. ჩემ სიხარო. ძინგურა. კაგა ჩარტი. ჩარტი. და. ეს ვინ არის მამა? ამალი გაიჩი. აი ყველგან რომ მიდის იმენა რა. არაფერს არ შეიძლება. ნახე როგორი ფილებს. მა. იქნება და კვენს. ნახე რა მქელა ის თავია. აუ мама, რა გეშ. ნახე, ნახე რა გეშ. ცოტა ადრე ხომ არ არის мама? ამის მოტოციკლეტები გამაკლია ეხა. და მოვა მე მამა. ეგრე. მოკლედ შემოვიდით ხაჭაპურის და ბევრი სხვა რამის საჭმელად, მაგრამ ტრისტი და ნიტა ბურთულებს ეჩალიჩებიან. აუ მე ავარჩევ ვაფშე რაღაც მენიუს. აი აი. საერთო ფოტოს გადაღება ინექშენ. კაი, კაი. ყველა ჩანართო. ავარია. ნიტა. აი აი აი. აი აი. თავი და დავიწინე. დავიწინე? ნა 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 გინდა. შო? არიქა სანამ ჭამას დავიწყებ მოვასარი გადაგება. მომეთ, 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 მომეთ. Okay then. While you're here, I just want to tell you a little story. I see. ადიქი ხაშენით. Yo, ma. სპორტახს ხوارიდებ. ხო გინდა ხوارიდებ. გასაკეთებს კირა მაღაზიაში. რა თქმა უნდა, აძროს ფასებს. გაუშხილი. კაკა, არა. გაუშხილი. მოკლედ მე და ქრისტინ გადავიღეთ TikTok ვიდეოები. ქრისტის TikTok იქნება აღწერაში ჩადებული. მოკლედ ესე გაითიშა კირა მთელი დღე. ძილი გადაუსტა მოკლედ და მთელი დღე იბაჭბაჭა, იბაჭბაჭა და ძალიან დაიღალა და ესე მიითიშა. მოკლედ ავალთ ეხა სახლში ჩვენ, ჩავლაგდებით, გავლაგდებით, გამემზადებით ქორწილისთვის და ჩამოვალთ. გამოიპრანჭნენ მოკლედ ეძაშვილი ქორწილისთვის. ეხა არაც ჩანან არ. მეც გამოიპრანჭი, მაგრამ ოფისში მელოდება პიჯაკი და წავედით. რო დაწება ვერავინ ვერ დამასწრებს ამის დაწყებას და გამოყვანას ხალხს, იმიტომ რომ ძალიან მომიყვარა. ამარ ზახარ საქართველოს. აა, კირა! კირა მოკაჭა? გემშვიდობით მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.
მადლობა მეგობრებო ვიდეოს ყურებისთვის. იმედი მაქვს მოგეწონათ და ერთი დღე გაგიზიარეთ ოდნავ როგორც შესაძლებელი იყო. მადლობა ჩემი გულშემატკივრობისთვის, თეოს გულშემატკივრობისთვის, კირას გულშემატკივრობისთვის და ასე შემდეგ. აუცილებლად არ დაგავიწყდეთ ჩემი YouTube არხის გამოწერა და ყველა იმ არხის გამოწერა რომელიც აღწერაში იქნება, თუ ვინმე სი გაინტერესებთ, თეო, ქრისტე და ასე შემდეგ, კირაც რა თქმა უნდა. დროებით მომავალ შეხვედრამდე. ბუმ.